ალმათის და ჟეტიგენის აეროპორტებში რუსი ჯარისკაცებით განან კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის სამხედრო ძალა ქვეყნის ყველა დიდ ქალაქში გადანაწილდა. ალმათიში კი, სადაც მდგომარეობა ყველაზე დაძაბულია, ვითარებას რუსული კონტინგენტი გააკონტროლებს. აეროპორტის გარდა ისინი ყველა სახელმწიფო უწყებას და სამხედრო ობიექტებს დაიცავენ, აკონტროლებენ ქალაქში შესასვლელ გზებსაც. კოლექტიური უსაფრთხოების შეთანხმების ორგანიზაციის გადაწყვეტილებით ყაზახეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე კოლექტიური სამშვიდობო ძალების განთავსება დასრულდა. სამშვიდობო ძალების ქვედანაყოფები ახლა მნიშვნელოვანი სახელმწიფო და სამხედრო ობიექტების დაცვის მისიას ასრულებენ. მათი მისია გაგრძელდება ვითარების სრულ სტაბილიზაციამდე. ეგრეთ წოდებული ოდეკაბეს ძალების ყაზახეთში განთავსებას მოსახლეობა ქვეყნის ოკუპაცია დაფასებს. ოპოზიციის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ რუსეთი, ისევე როგორც საქართველოს და უკრაინის შემთხვევაში, ყაზახეთში ცდილობს ტერიტორია მიისაკუთროს და საბჭოთა კავშირის მსგავსი ახალი გაერთიანება შექმნას. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ოდეკაბეს, მათ თანაბარი პარტნიორების კავშირად არ ვაფასებ. ესაა კავშირი, რომელიც რუსეთის ინტერესების გამო შეიქმნა და არ არსებობს. რუსეთი ცდილობს ჩვენი ქვეყნის მიწა მიიერთოს, ისევე როგორც უკრაინის, საქართველოს და შექმნას ეგრეთ წოდებული ახალი საბჭოთა კავშირი. ეს სიტუაცია კარგად გამოიყენეს, ხელი მათ ტოკაევმაც შეუწყო, რომელიც კრემლის მოკავშირეა. რუსეთი ამ გზით ყაზახეთში დიდხანს დარჩება და ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს ყოველთვის პრობლემა იქნება. ყაზახეთს თავისი მოქალაქეები ჰყავს და შეუძლიათ თავისი პრობლემები თავად გადაწყვიტონ. ჩარევა საჭირო არაა. ფიქრობ, თავად უკეთ და ნაკლები სისხლით შეძლებენ საკითხის გადაჭრას. თავრობა აცხადებს, რომ სამშვიდობოების დახმარებით მდგომარეობა დარეგულირდა და მწვავე კერების არსებობის მიუხედავად ვითარება კონტროლირებადია. თუმცა ალმათიში კვლავის მის როლის ხმა. გარდაცვლილთა რაოდენობა 164-მდე გაიზარდა, მათგან 3 ბავშვია. დაკავებულია 6000 ადამიანი. ქალაქის ცენტრში მაღაზები და ოფისები კი მოროდიორების სამიზნედ იქცა. მინდოდა მენახა ქალაქის ცენტრში რა ხდება, მაგრამ იქამდე არ მიშვებენ. ისვრიან, ხომ გესმით? ჰაერში ისვრიან და ასე მაფრთხილებენ. დასავლური მედია უკვე წერს იმის შესახებ, რომ არეულობამ ქვეყნის პრეზიდენტს კასიმ ჟომარტ ტოკაევს საშუალება მისცა სტრატეგიულ თანამდებობებზე საკუთარი თანამოაზრეები დაენიშნა. არეულობის დაწყების შემდეგ სახელმწიფო ღალატის ბრალდებით დააკავეს ეროვნული უშიშროების კომიტეტის ყოფილი ხელმძღვანელი. მის ნაცვლად თანამდებობაზე პრეზიდენტის დაცვის უფროსი დაენიშნა. უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელი კი თავად ტოკაევი გახდა, რომელმაც თანამდებობაზე ნურსულთან ნაზარბაევი ჩაანაცვლა.